მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო, თქვენი მყოფები ტარო სარხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ ტარო სარხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები. თქვენ წინაშია, როგორც ხედავთ, ოშო ძენ ტარო, ჩვენი ძენი ტარო. რომელიც ყოველთვის სიმართლეს გვეუბნება. Да, мне დღეს გესაუბროთ ასეთ თემაზე. Деструкციული ძალები, იგივე დემონები, თქვენ ცხოვრებაში, საიდან გიტევენ უარყოფითი ძალები, აი ეს დემონები და თქვენ, თქვენთან მიმართებაში. თქვენი წარუმატებლობა საიდან მოდის? რა არის მიზეზი? ნახოთ აბა. პირველი ვარიანტისთვის. Таро гаишлеба ор вариантат. Дарчит видеос боломде, момисминет, миқурет. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებთ, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Деструкციული ძალები, იგივე დემონები თქვენ ცხოვრებაში, რომლებიც არიან თქვენი წარუმატებლობის თავი და თავი ძირითადი მიზეზი. აბა ვნახოთ პირველი ვარიანტისთვის. პირად საკითხებში რა ხდება? აბა ვნახოთ დესტრუქციული ძალები როგორ მოქმედებენ, თუ არის ასეთი რამე. Амас ту гадавхედავთ деструкციული ძალები თქვენ გებძვიან საკმაოდ ძლიერად 1 2 3 4 4 მნიშვნელობის არკანი სადაც ჩანს აი ის წყალქვეშა დინებები რომლებიც აფუჭებენ თქვენს პირად საკითხებს პირადი ცხოვრების საკითხებს ეს არის თქვენი მიდგომები თქვენი არასწორი მიდგომები რაღაც საკითხების მიმართ თუნდაც ამ ურთიერთობის მიმართ რაღაცას შეცდომას უშვებთ ეს არის რაღაც თქვენი თითქოს მორალურობა რომ აი ასე უნდა იყოს და ისე არ უნდა იყოს და რომ ეს ამას რატო მეუბნება როცა ეს უნდა მითხრას ამ ეს რატო აკეთებს ამას და ამას რატო არ აკეთებს მოკლედ აი რაღაც ისეთი აზრები, რომელიც თქვენ გონიათ რომ არის სწორი და რატომ სხვას არ გონია რომ თქვენი აზრები არის სწორი. მოკლედ, აი რაღაც უთანხმოება არის თქვენსა და თქვენს აზრებს შორის. თქვენი აზრები კვებავენ თქვენს ცხოვრებას, თქვენი აზრები ქმნიან თქვენს ცხოვრებას. თქვენი აზრები არის გზამკვლევი თქვენი ცხოვრების ყველაფერში. ეს იქნება კარიერა, პირადი ცხოვრება თუ რაც იქნება. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი. რა განწყობასაც ჩადებთ ამა თუ იმ საკითხში, ამა თუ იმ სფეროში, აი ისეთ შედეგს მიიღებთ. რა განწყობადებს ეხლა აქ? აი ოღონდაც რა. აღოთ გადახედეთ ეხლა. ჩანს თქვენი ურთიერთობა. კი ბატონო, გიყვართ ადამიანი, მაგრამ რას აკეთებთ იმისათვის, რომ თქვენ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა? ძავავთ ურთიერთობას თქვენი ეჭვიანობით. თქვენი ოცნებები. თქვენ ხართ დამოკიდებული ამ ადამიანზე. თქვენ ხართ შეპყრობილი აი ამ გრძნობის მიმართ. ამ გრძნობით უпростоრად დემონურად ეს გრძნობა თქვენზე ვიბრირებს ეს არის ერთგვარი დესტრუქციული ძალა თქვენთან მიმართებაში აგრეთვე შიშებიც აგრეთვე რომელიც მიმართული იმისკენ რომ არ დაირღვეს ეს ურთიერთობა რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა თქვენი შიშები არის აი ამისკენ მიმართული კიდევ არის შიშები ფინანსური მიმართულებითაც რომ ფინანსები არ გაქვთ ისე როგორც თქვენ გჭირდებათ და აი ესეც განერვიულებთ. მდუმარეთ
განიცდით ამ ყველაფერს. Თან ამავე დროს ხართ მორალური, ხართ რაღაც ზედმიწევნით, რაღაცა წესრიგის მიმდევარი, თქვენებური წესრიგი გაქვთ. Და ხართ ამ სიყვარულში. Და აი ამ სიყვარულში ყოფნა თქვენ ძალიან გიჭირთ. Და მე მაგათად მეწოდება ის თქვენი პარტნიორი თუ თქვენი შეყვარებული, ვინც არის თქვენთან ერთად. Მე მგონი ის პიროვნება ძალიან დაძაბულად უნდა გრძნობდეს თქვენს გვერდით თავს და ყოჩახ იმას, ალბათ მართლა ძალიან უყვარხართ, რომ ესე პირდაპირ თქვა, რომ გიტანთ აი ამ თქვენი ხასიათებით. Მაგრამ ეს განა ცუდი კი არ ხართ თქვენ, ან ბოროტი კი არ ხართ, ან შურიანი კი არ ხართ. Არა, თქვენი თავისთვის ხართ, გესმით? აი თქვენს თავს აზიანებთ, თქვენს ცხოვრებას აზიანებთ, თქვენს სიტუაციებს აფუჭებთ, გესმით? აი თქვენი თავის მტერი თქვენ თვითონ გამოდიხართ, რაღაც აი ისე. თორე სხვას კი არა. თქვენ თვითონვე ანგრევთ თქვენს ცხოვრებას. აი ახლა ამ სიტუაციაში მე გეტყვით, რომ ვერც ერთი პარტნიორი ვერ გაგიძლებთ. თქვენი ეჭვიანობა, თქვენი შიზოფრენიამდე მისული შიშები და ეჭვები, თქვენი მდუმარება და ჩაკეტილობა, რომ აი ხშირად გაურკვეველ მდგომარეობაში ხართ და თქვენს პარტნიორს რაღაც თითქოს ეჭვებიც აქვს, რომ აი რატომ არის ესე და ვერც გეკითხებათ, იცით? იმიტომ რომ თქვენ არ ხართ გულახდილი მასთან, გესმით? მთელი რიგი პრობლემებია თქვენში. თქვენ ხართ დესტრუქციული ენერგიების მსხვერპლი, პირდაპირ რომ გითხრათ. ეს არის დემონი, როგორც აი გადაჭარბებული თქვენი მორალურობის, რაღაც აი პრინციპების, რაღაც აი თქვენი წესდებების და რაღაც მორალურობის მსხვერპლი, აგრეთვე თქვენი მდუმარების და დეპრესიული მდგომარეობის მსხვერპლი, აგრეთვე ფინანსური მდგომარეობაც გაწუხებთ და აი ამისი მსხვერპლიც ხართ. კიდევ აი დათრგუნული, ჩაკეტილი, დეპრესირებული და სტრესირებული და კიდევ ეჭვიანობა. Ну, ай, რამდენი რაღაცა, ხო? Რამდენი რაღაცა მოქმედებს თქვენზე, ჩემო კარგო. Ეს არის პირველი ვარიანტი და ყოჩახ თქვენ კიდევ რო უძლებთ ამას. Რჩევა ტაროსგან და რჩევა ჩემგან, რომ იმუშავეთ საკუთარ თავზე. აუცილებლად მიდით ფსიქოლოგთან, ჩაიტარეთ რამდენიმე სეანსი, ესაუბრეთ აი თქვენს ფიქრებზე, თქვენს ამ მდგომარეობაზე, თქვენ გჭირდებათ შველა. ეხლა ვიზედაც რეზონირდა ეს ინფორმაცია, მე მათ საყურადღებოდ ვამბობ ამას. ეხლა პირველი ვარიანტისთვის მე მაინტერესებს კარიერა, ბიზნესი, ფინანსები და გადავიდეთ მერე მეორე ვარიანტზე. პირველი ვარიანტისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ესე მოკლედ. Და დესტრუქციული ძალები. Რა გამოგდით, რა არ გამოგდით ამ კარიერა, ბიზნეს, ფინანსებში, სამსახურში, სამსახურთან მიმართებაში, ვნახოთ აბა, როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის თქვენი ფინანსური მდგომარეობა, თქვენი ფინანსური შემოსავლები. პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ. Რა პრობლემები ჩანს? Да деструкციული ძალები თქვენს კარიერასთან მიმართებაში. Это замет рато ესე ამოდრიალებული ზოგი ერთი. Ара хушავს. Хо, რა შეიძლება კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს. Первый вариантისთვის. Первый вариант здесь, ак შედარებით თქვენ პირად საკითხებთან შედარებით, აქ უფრო სიმშვიდია. Თუმცა, იცით, ფიქრობთ, უფრო მეტი გინდათ და ამაზე გეფიქრებათ. Მაგრამ პირად ურთიერთობასთან შედარებით, აქ უფრო სიმშვიდე. Ай, მინდობილი ხართ ბეც, უფრო თქვენ გაფიქრებთ თქვენი პირადი ურთიერთობები.
აი თქვენი მფარველი ანგელოზი სხვადასხვა გირჩევთ რომ რაღაც წაყვეთ რაღაცას კარნახობთ რაღაცა გზას თქვენ სამსახურთან მიმართებაში თქვენს ფინანსებთან მიმართებაში კარნახობთ რაღაცა სხვა გზას და ხომ არ ჯობდა რომ დაგეგდოთ ყური რაღაც თქვენს ქვეცნობიერს აბა მიაქციეთ ყურადღება თქვენი გული საით გიწევთ რაღაც თითქოს ორი არჩევანი ჩანს ორი სამსახურის ორი არჩევანი და აი ეს არჩევანი თქვენ უნდა გააკეთოთ. კომპრომისი ჩანს, აი აქ რაღაცასთან დაკავშირებით, თქვენ შეიძლება თქვენ სამსახურთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით. რაღაცა სამსახურს უნდა შეეგუოთ, რაღაცაზე კომპრომისზე უნდა წახვიდეთ, იმიტომ რომ ამ სამსახურს თუ აი ამ სამუშაოს უფრო მეტი სარგებლის მოტანა შეუძლია თქვენთვის, ხომ გესმით? აი რაღაც ასეთი ნიუანსები უნდა გაითვალისწინოთ. რაც შეეხება აქ ახლა დესტრუქციულ ენერგიებს. აქ დესტრუქციული ენერგიები მაინცდამაინც არ ჩანს ფინანსებთან დაკავშირებით. დესტრუქციული ენერგიები თქვენ უფრო გებძვით პირად ურთიერთობ პირად სფერო პირადი ცხოვრების სფეროში აი იქ უფრო გებძვით თორე აქ სიმშვიდია ერთადერთი თუ არ გავითვალისწინებთ აი ამას რომ თქვენს ქვეცნობიერს უნდა მიაქციოთ ყურადღება თქვენი ინტუიცია რასაც კარნახობთ აი ისე უნდა მოიქცეთ ინტუიცია ანუ მფარველი ანგელოზი და მოდით ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი თქვენი ჩანაფიქრი აი რა მოიჩქარის? რა მოიჩქარის სიტუაცია? სიტუაცია. პირველი ვარიანტისთვის რა მოიჩქარის თქვენკენ? აი ეს რაღაცა თქვენი ჩანაფიქრი, რაც გაქვთ თქვენი ჩანაფიქრი და როგორ ხედავს ამ თქვენს ჩანაფიქრს რაღაც ახლო მომავალში? როგორ წარმოგიდგებათ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი? აბა ვნახოთ, როგორ ასრულდება? როგორ ასრულდება პირველი ვარიანტი? თქვენი ჩანაფიქრი დესტრუქციული ძალები რამდენადაც ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ ეს არის ისევ თქვენი რაღაც ჩახშობა ენერგიის ჩახშობა რაღაც თქვენ გახასიათებთ პირველ ვარიანტს დათრგუნულობა და აგრეთვე ხიბლის გახასიათებთ ხიბლის იმიტომ რომ აქ ჩანს რაღაცის მიღწევა რაღაცას საკითხს აღწევთ რაღაც ისე იქნება როგორც თქვენ გინდათ და იცით რა არის ეს იმდენად დიდი იქნება ეს აფეთქება ეს თქვენი სიხარულის რომ რაღაცნაირად თითქოს აი გაწონასწორებას კარგავთ სამყაროს უყარს საერთოდ გაწონასწორება იცით თქვენი აი ეს ზედმეტი სიხარული ხო გადააჭარბებს ნორმებს როგორ გითხრათ აი ზომიერებას ასე ვთქვათ ზომიერებას ხიბლში არ ჩავარდეთ ხიბლში ჩემოკარგო მოციფულობა აი ეს თქვენ გასწავლით რაღაც თქვენი ცხოვრება განვლილი ცხოვრება რაღაც სიბრძნეს გაძლევთ ნახეთ აი სიბრძნე მაგრამ ამავე დროს თქვენ ხართ დაღლილიც დაღლილიც და თქვენ ცხოვრებაში დგება დრო როცა აი თქვენი ნაშრომის თუ თქვენი რაღაცა აი შედეგს დაინახათ იცით აი ეს წვალების შედეგი იქნება თუ რაღაც რაც აი ბონუსის სახით როგორც საჩუქრის სახით მოგივლენ სამყარო და ამით იქნებით თქვენ კმაყოფილი და ნახეთ თქვენ აი შვებით ამოისუნთქავთ რომ უკვე თქვენს თავს უფლებას მისცემთ რომ დაისვენოთ იმიტომ რომ აქ ჩანხათ ძალიან დათრგუნული стресში, გამოფიტული ფიზიკურად, დაღლილი და დგება თქვენ ცხოვრებაში პერიოდი, როცა თქვენ ხებულობთ აი შედეგს, ნაყოფს, ნაყოფს, რასაც იმსახურებთ თქვენ სამყაროსაგან. აი შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ აგრეთვე ესეც. ესეც, ეს არის მშვიდობიანი სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდე. თქვენ შეგიძლიათ ამ სათითაოდ ამ არკანებზე მედიტაცია ჩაატაროთ. მედიტაციის
ტექნიკას და დაეუფლეთ და ჩაატარეთ სათითაოდ ამ არგანებზე. იგრძენით თქვენი თავი ვიზუალიზაციის პრინციპით, ჩაუღრმავდით აი ამ გამოსახულებებში, წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი ამ სიტუაციაში, ამ სიტუაციაში და აქ, ხო? ეს არის ბედნიერება, ფაქტიურად მოშვება, რელაქსი, მედიტაციური, აი როგორ გითხრა, შვება, შვება. აი ეს შემოკარგო, ესე იგი პირველი ვარიანტის ინფორმაცია იყო ასეთი. პირველი ვარიანტის დესტრუქციული ძალები უფრო ჭარბად იყო უფრო პირად საკითხებში, თორე დანარჩენი არა. და ბოლოს გამოჩნდა უკვე დაღლა, გადაღლილი ადამიანი გამოჩნდა, გამოფიტული ადამიანი და და აი შედეგი, რასაც სამყარო გიგზავნით, რაღაც აი ესეთი საჩუქრის სახით. ეს თქვენი ჩანაფიქრი ასრულდება, ჩანაფიქრის ასრულება ჩანს ფაქტიურად პირველ ვარიანტში. მეორე ვარიანტი, ესე იგი, საუბრობ დესტრუქციული ძალები, იგივე დემონები თქვენს ცხოვრებაში, საიდან მოდიან, როგორ გიშლიან ხელს და როგორ ღებულობთ თქვენ მათ. დესტრუქციული ძალები, იგივე დემონები თქვენს ცხოვრებაში, აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტი. ადამიანი, რომელიც ფიქრობს, აქ არის ესე იგი მთავარი არკანი, ერთადერთი მთავარი არკანი, ხო? ეს არის ცვლილებების პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, როცა აცნობიერებთ, რა მოხდა თქვენს წარსულში. ამას ყველაფერს აი უფიქრდებით. ეს არის ერთგვარი ტაიმაუტი, ასე ვთქვა, თქვენ ცხოვრებაში. და ძალიან იცით, როგორ არის თქვენი ცხოვრება, რაღაცა დორეთ მიდის, რაღაცა შენელებულია, თითქოს თქვენს სხეულს ძერწავთ, რაღაცა თქვენი გონება უფრო მაღალ დონეზეა თქვენს ფიზიკურ სხეულზე. მაღალ დონეზე. ამჯობინებთ ყოფნას იზოლაციაში, თითქოს ჩაკეტილი ხართ საკუთარ თავში. საკმარისია ვინმე ახლობელი, საყვარელი, გულით საყვარელი ადამიანი დაგელაპარაკოთ ძალიან ისეთ სენსიტიურ თემაზე, თქვენი წუთში შეიძლება ცრემლებს კი გადმოყაროთ. აი ეს ცრემლები, რომელიც შეგუბებულია თქვენში, იტირეთ, ჩემოკარგო. თუ თქვენ გეტირებათ, აუცილებლად იტირეთ. ეს არის ნეგატიური ენერგიები და უნდა გამოუშვათ თქვენი სხეულიდან, თქვენი სულიდან, განთავისუფლდით. ზოგჯერ ტირილი არის შვება და ის წმენს ჩვენს ბიოველს, ჩვენს სხეულს. ცრემლები არის გამწმენდი. თქვენი ოცნება ჩანს აგრეთვე, ოცნება და ოცნებობთ თქვენს პირად ცხოვრებაზე, რომ აი ასე იყოს და გინდათ ისე, როგორც გინდათ. ხო, ვნახოთ, აბა თქვენი მოგზაურობა ჩანს აქ და ოცნება აი ასეთ ცხოვრებაზე. მაგრამ როგორი სიტუაცია, იცით, აი აქ თქვენ პირადად, თქვენ თქვენი პირადი ცხოვრება არ გაგაჩნიათ, იცით? თქვენ გაქვთ აი რაღაც გამოვლილი, გაქვთ რაღაც ცხოვრებაში ბევრი სიამენი. ყველაფერს ისრულებდით თითქოს, რაც გინდოდათ და ამან არაფერი არ მოგიტანათ. ამაოებაში ხართ, გესმით? არაფერი არ მოგიტანათ ამ დროს ტარებამ. ამ უკან დრო იყურებით, ხო? აი ეს განვლილი წლები არის სულ ფუჭად განვლილი წლები, გესმით? ის თვეები, ძვირფასი წუთები, ძვირფასი საათები, ძვირფასი დღეები, ფუჭი. ხელში თქვენ არაფერი არ გიჭირავთ. დღეს ხართ თქვენ მარტო, მაგრამ თქვენ ხართ სამაგეროთ დაბრძენებული. თქვენ მიიღეთ აი ეს მატერიალური მიწიერი სიამეები, მაგრამ ამავე დროს და თქვენ ხართ მონაწილი აი ამ
მატერიალური ხორციელი სიამების, მაგრამ ამავე დროს ხართ მორალურიც. გესმით, ამ ყველაფერს აანალიზებთ, ხართ მორალურიც, მენტალურადაც ვითარდებით და თქვენ შეიძლება ითქვას, რომ აი კბილიც გაუსინჯეთ აი ამ რაღაცა მიწიერ სიამეებს. გესმით, ისე რომ აზრზე ხართ, გესმით, რაც ხდება, რაც არის ცხოვრება, ეს თქვენთვის უცხო ხილი არ არის. Და ეხლა უკვე ისეთ ეტაპზე იმყოფებით, როცა ადამიანი უფიქრდება, თუ რისთვის იცხოვრა, რა მოუტანა მას აი ამან თუ იმან. Და ისეთ რა არის, მიდიხართ უკვე იმ დასკვნამდე, რომ ჯერ ერთი ხომ ეს ყველაფერი ამაოება, მაგრამ თქვენ სამაგიეროდ მიიღეთ ძვირფასი გამოცდილება და აი ამ გამოცდილებამ თქვენ შეგძინათ ის, რომ თქვენ მენტალურად გაიზარდეთ, სულიერების რაღაც მაღალ საფეხურებზე ახვედით, გესმით, მაღალ საფეხურებზე. Და ეს არის თქვენი ცხოვრება, გავს რაღაც ეს დიდ მოგზაურობას და ისეთ მოგზაურობას, როცა ადამიანი არ უშინდება არავითარ აი რაღაც წინააღმდეგობას და ამ წინააღმდეგობების მადლობელიც არის, რომ აი ამ წინააღმდეგობებით მან ისწავლა ცხოვრება, მან შეიძინა სიბრძნები, მან შეიძინა გონიერება, ჭკუა, გამოცდილება. ეს არის ბრძენი ადამიანი. მაგრამ სამწუხაროდ მას პირადი ცხოვრება დღეს არ გააჩნია. დღეს ის არის მარტო. მეორე ვარიანტია ეს. აქ დესტრუქციული ძალები როგორ არის, იცით? თქვენ მეგობრობთ აი ამ ძალებთან, გესმით? დესტრუქციული ძალები შემოდიან თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ თქვენ ღებულობთ ამ ძალებს. თქვენ მიიღეთ ეს ძალები თქვენ საკეთილ დღეოდ, გესმით? აი რაღაცა თქვენებურად გადაამუშავეთ და თქვენ გამოიტანეთ აი აქედან მეტი სარგებელი, რაც შეიძლებოდა, გესმით, მაქსიმალური სარგებელი. აბა ვნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები თქვენთან მიმართებაში და სამსახური როგორ არის მეორე ვარიანტისთვის. საუბრობ დესტრუქციულ ძალებზე, იგივე დემონებზე თქვენს ცხოვრებაში. აბა ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსებში როგორ არის საქმე. აბა ვნახოთ როგორ გიწყობენ ხელს ან როგორ გიშლიან ხელს დესტრუქციული ძალები. რაღაცა მთავრდება. აი, როგორც პირად საკითხებში ამოვიდა, ისე აქაც თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება ჩემოკარგო. ახალი ეტაპი, ეს არის გაცნობიერების, გადაფასების პერიოდი და ახალი ხედვა. მთავარი არკანები ამოვიდა. ახალი ხედვა, აი დეკორაციების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, რაღაც იცვლება ისე კადრებივით. თქვენ გავხართ, იცით ვის, იცით როგორი ადამიანი, რომელიც აი ძალიან ღრმად რო შეტოპავს რაღაც ისეთ ჭაობში, სადაც არის ძალიან ისეთი ბაქტერიები და აი და მშვენივრად კარგად ამოდიხართ ისე, რომ დაიფერთხავთ და არაფერი არ გაქვთ. თქვენ ხართ აი ეს ადამიანი, წმინდა სულის, სუფთა სულის ადამიანი, რომელმაც არაერთხელ გადადგა ძალიან მცდარი ნაბიჯი, არაერთხელ გადაშვებულა მორევში, არაერთხელ გადავარდნილა უსრულში, ასე ვთქვა, და აღმდგარა ფენიქსივით. ზოგჯერ ხელიც კი კრეს მას, ზოგჯერ უღალატეს კიდევაც, მაგრამ მიუხედავად ამისა, მას მაინც ყველა უყვარს. ის არის სუფთა სულის ადამიანი. ეს არის მეორე ვარიანტი. მე მოგესალმებით თქვენ, შემოკარგებო, სუფთა სულის ადამიანებო, ვიზედაც აი ხლა რეზონირდება ეს ინფორმაცია. მოგესალმებით თქვენ და მინდა გისურვოთ. მე მინდა გისურვოთ თქვენ ბედნიერება, იმიტომ რომ თქვენ იმსახურებთ ყველაფერს კარგს. ყველაფერს კარგს. აქ ჩანს დიდი ტკივილიანი ცხოვრება, რომელიც გამოიარა ადამიანმა. თქვენ ხართ სამყაროში, თქვენ ხართ სამყაროს შვილი. თქვენ ხართ ჩაბმული იმ დიდ სამყაროს ნათელი ენერგიების მატარებელ ადამიანთა ფერხულში. გესმით? აი თქვენ ხართ ეს, რომელმაც როგორღაც ეს მოიგლიჯა ეს რაღაცა, კიდევ აი ამოვიდა ეს კიდევ ერთი მთავარი არკანი, რომელიც აცნობიერებს ადამიანის თავის ნამდვილ სახეს. აცნობიერებს თუ სინამდვილეში ვინ არის ის.
ეს არის ბედნიერება. ძალიან ბევრი ადამიანი ისე მიდის იმ ქვეყნად, რომ ვერც კი ხვდება თვითონ, აი რა პიროვნება იყო, რა ცხოვრება განვლო და საერთოდ რა იყო, ხო? დგება თქვენ ცხოვრებაში რაღაცა წარმატების პერიოდი და აი ამ წარმატებას ცოტა უფრთხილდით, ხიბლში არ ჩავარდეთ, ფრთხილად იყავით, კიდევ ერთხელ არ გადმოვარდეთ, ხო? იმიტომ რომ აქ ჩანს ისეთი თამაში, შეთამაშება და ვებხთან შეთამაშება არ შეიძლება. ვებხვი შეიძლება მოეფერო, წნარად იყოს, გაიტრუნოს, იგრუტუნოს, ვებხვი ხო დიდი კატაა და კატებმა კიდე გრუტუნი როიციან და ასე იცის ვებხვმაც, თუ შეგეჩვიათ კი ბატონო, მაგრამ ვებხვი მაინც ვებხვია, მან შეიძლება ერთხელაც გამოამჟღავნოს თავისი მტაცებლური რაღაცა ხასიათი და კბილი გაკრათ. ამიტომ არ დაგავიწყდეთ თქვენ გელოდებად წარმატება და ძალიან ხიბლში არ ჩავარდეთ. რაღაცა ტკივილი არ მოგიტანოთ აი ამ წარმატებამ. თქვენ უბრალოდ არ გეკადრებათ ამ ხელა სიბრძნის სიბრძნე გამოვლილ ადამიანს, რომ უბრალოდ აი აქ დამარცხდეთ, ხომ გესმით? ასე რომ ეს რაღაცა სატყუარაა. აი ეს არის ზუსტად, ეს არის დესტრუქციული ენერგია, რომელიც თქვენ გელოდებათ, გესმით? წამახალისებელი, ასე ვთქვათ, რომ ხედავთ, ასე ჭკვიანად ხართ, როიტყვენ გამოგივლიათ მთელი რაღაც სიმწარეები და უცბად შემოვარდება აი ეს წარმატება და არ იფიქროთ, რომ აი ღმერთო, ეს რამ ხელა საჩუქარია. არ იფიქროთ, სწორედ ამ საჩუქრის მიღმა შეიძლება იყოს ნაღმი დადებული და ძალიან ფრთხილად იყავით. სიბრძნე. სიბრძნე ჩემო კარგო, თქვენთან არის სამყარო და თქვენთან არის სიბრძნე. ნუგეშინათ ყველაფერი კარგად არის და თქვენ თუ გაითვალისწინებთ აი ამასაც, კიდევ უფრო მეტად კარგად იქნებით. აი ესეთი იყო ეს მეორე ვარიანტი. დიდი მადლობა რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ და ჩემთან ერთად იყავით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაპეთ. და ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. დესტრუქციული ძალები, იგივე დემონები თქვენ ცხოვრებაში. მე მგონი საინტერესო თემა და ამ თემაზე ჩვენ კიდევ ბევრჯერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ეს არის ისეთი თემა, რომელიც ყველამ უნდა იცოდეს. და როგორ უნდა გავართვათ თავი ამ დესტრუქციულ ძალებს, ესეც უნდა ვიცოდეთ. მოკლედ და კონკრეტულად, ესე იგი, გამოხატეთ თქვენი მადლიერება და პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ თქვენთვის. გაიშლება და რომ ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, რომელმე აპლიკაცია ამოირჩიე და აპლიკაცია დაგირეკავთ ვიდეოს ზარით და გაიშლება თქვენთვის ტაროს კარტი. თქვენს მიერ შერჩეულ შეკითხვებზე. ასეთი მომსახურება იქნება ფასიანი და ამაზე უფრო პირადად გავისაუბროთ. კარგით, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და წარმატებები გქონოდეთ, შემოკარგებო და ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.